ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით, ისევ აქტუალური თემების ნაწილში ვართ და თქვენთვის ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს მომზადებული, თუმცა პრიორიტეტებიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ თქვენი აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა, ვისაც უნდა ჩვენთან კომუნიკატორის ეთერში გამოსვლა, ყველას დაველაპარაკოთ, აქედან გამომდინარე ბევრი ეს ჩვენი მომზადებული თემები ესე გვიან უკანა პლანზე გადავწიეთ. ერთ მოქალაქეს წავიკითხავ ერთ შემთხვევას, ზაჰესიდან დაგვირეკეს, რომ ზაჰესის ხიდი თბილისთან დამაკავშირებელი სამი დღეა ჩაკეტილია და მოწყვეტილები არიან გარესამყაროსთან. ჩვენ დავრეკეთ მერიაში და აღმოჩნდა, რომ რეაბილიტაციის გამოა ჩაკეტილი არამხოლოდ 3 დღით, 400 დღის განმავლობაში იქნება ჩაკეტილი. და ცხადია იმისათვის, რომ მოქალაქეები იზოლაციაში არ იყვნენ, არსებობს ალტერნატიული შემოვლითი გზები და ტრანსპორტიც მოძრაობს ამ შემოვლითი გზებით. ინფორმაციის მიღება მოქალაქეებს შეუძლიათ მერის ხელხაზზე, რომელიც ჟღერს შემდეგნაირად: 2-72-22-22. გავიმეორებ, 72-22-22. იმ შემთხვევაში, თუ ვერ მოასწარით, ვებგვერდზე პრინციპში შეგიძლიათ ნახოთ მერის ხელი ხაზი. მაყურებელი ყავს ხაზზე, გისმენ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა, მე ვარ პირდაპირ ეთერში. დიახ, პირდაპირ ეთერში. მე ვრეკავ საირმის ქუჩიდან. დიახ. იცით რა, ძალიან ხშირად მიდის წყალი. აი დღესაც თუნდაც დილით წავიდა და აი 1 საათია რაც მოვიდა. ბატონო, თუ გაფრთხილებენ იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად დღეს წყალი შეწყდება ამ საათიდან. არა, მოვნებიან მაპატიეთ, აქვე არის საგარელის ქუჩა. იქ მშენებლობებია, აქედანაც ინფექციურთან, იქიდანაც და იქ ავარია მოხდა. იქ აი დავიტანჯეთ. ძირითადად ავარიული მდგომარეობა, რის გამოც წყალი გიწყდებათ. ხო, არ ვიცით რის გამო გიწყდება. არც გვეუბნებიან, არც არაფერი. შუქი კიდე. თითქმის ყოველ ღამე მიდის შუქი 5-10 წუთი. გუშინ წინ ვიღაც მოდიოდა მეზობელი და ჩაიკეტა ეს, რომ არ იყო ლიფტში. ისეთი ამბავი ატეხა, კინაღა მოკვდა ეს ქალი. გასაგებია. რა გამოვიყვანეთ მე? ავდექით უცებზე, კიდე კარგი, მე 10 წუთში მოვიდა და გამოვიყვანეთ ეს ქალი როგორც იქნა. მე მეორე საკითხი მაქვს, შეიძლება კითხვა? კი ბატონო, გისმენთ. რაშია საქმე? იცით რა მინდა კითხო? თქვენ ახლა ამას რა თქმა უნდა ვერ გაარკვეთ, მაგრამ მე რა მაინტერესებს? ექიმი ქალი, რომელიც ჩემი ექიმი იყო, 3 წლის წინ მოხდა ეს ამბავი, მთოვა ფული. რას ესხე? მე მოვიდა, ნუ რაღაც ტყუილები მითხრა, მანქანა უნდა გამოვიყვანო, ამას არ აქვს მნიშვნელობა. კიდე დამამატებინა მეზობლისგან, ისესხე, მე ისე შემეცოდა, ისე ტიროდა. გათავდა და აღარ მაძლევს ვალს. და ჩვენ რა გავაკეთე? ვიჩივლეთ სასამართლოში, ადვოკატი დადიოდა, 5 სასამართლო მოვიდეთ. ვერაფრით ვერ ვახდებინებთ იმის გამო, რომ როგორ დაუმტკიცეთ, რომ ნამდვილად ასე? იცით როგორ დაუმტკიცეთ? სხვები ზალებიც არ და სხვები ვერ უმტკიცებენ, ორმა დაუმტკიცეთ, იმიტომ რომ ხელწერილი დამიწერა 3-ჯერ. რომ მე მაქვს ვალი და ყოველთვე ხან 200 ლარს, ხან 100 ლარს გადავიხდი. იხდიდა. სუთავიდან იხდიდა რაღაც პროის გადაიხადა და მე საერთოდ მეორე წელია იფიცებდა დედას კუბოში, დევდა აი ღმერთის წინაშე ვარ და გადავიდი. და გასაგებია, ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ, ანუ ამ შემთხვევაში რაში მდგომარეობს თქვენი კითხვა? აი რა მინდა, თქვენ რას გააკეთებთ, მაგრამ რასა, ყველაფერი აქვს სუსხვის სახელზე გაფორმებული. გასაგებია, ამბობს რომ არ მუშაობ. არ დავიცით მუშაობს და როგორ დავამტკიცოთ რომ მუშაობს? ანდა მე მახსოვს ადრე წლების წინ მაპატიეთ, ეხა ძალიან გამიგრძელდა, რომ ამ შემთხვევაში იჭერდნენ, ციხეში ამუშავებდნენ, ქალია ეს ახალგაზრდა ქალი, ციხეში ამუშავებდნენ და ისე უხდიდნენ იმათ იმას ფულს. მეორე და ქალი წოლია ეს, როგორც მე გავიგე, ორივე ესეთი აფერისტები. გასაგებია ქალბატონო, როგორ ჩანს გარკვეულ თაღლითობასთან გვაქვს საქმე და მართლაც მძიმეა ამ ქალბატონის პრობლემა, თუმცა პირადი ვალების ამოღების სერვისი ჯერ კომუნიკატორ სამწუხაროდ არ გვაქვს, ანუ ალბათ ისევ იურისტონდამ მიმართოს, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ კი ის არ მუშაობს და სამუშაო
არარეგისტრირებული აქვს, ალბათ მაინც ვერ ამოიღებს. ვერ დაავალებს. რა შეხება წყალს და შუქს, რომელზეც კითხვის პირველი ნაწილი იყო მიძღვნილი, მე კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, ცხადია წყალი და შუქის გათიშვები ჩვენს გვაწუხებს ზუსტად ისევე როგორც თქვენ, იმიტომ რომ ამ ქალაქში ვცხოვრობთ, ასევე გვიწყდება ხოლმე, თუმცა მანამ სანამ ჩვენთან დარეკავთ, უფრო მარტივი იქნება კომუნიკაცია, თუ დარეკავთ ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერში, ეს არის წყლის კომპანია, და თელასში, ეს არის შუქის კომპანია, ცხელ ხაზებზე, და მათთან იკითხავთ თქვენი პრობლემის არსი, რაში მდგომარეობს. ცხადია, ხშირი გათიშვები უკვე პრობლემაა, თუმცა ამაზე ჩვენ ისედაც ურეკავთ ხოლმე, მათ დავაწუხებთ. გაგიმეორებთ ნომერს 93-11-11 არის ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერის ცხელი ხაზი, 77-999 არის თელასის ცხელი ხაზის ნომერი. ჩვენ კიდევ ერთი მაყურებელი გვყავს ხაზზე, გისმენთ. ალო? დიახ, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. მე გირეკავთ გლდანის მეოთხე მიკრორაიონიდან, მაგრამ მე მგონი საერთოდ არა მარტო გლდანში, არამედ მთელ ქალაქში ასეთი სიტუაცია. ძალიან მომრავდნენ მაწანწალა ძაღლები, უპატრონო ძაღლები. აი დადიან როგორც ხროვა. დიახ, დიახ. და არიან ძალიან აგრესიულები. ბავში ვერ გამიშვია ეზოში მეშინია. ადრე აქცევდნენ ამას ყურადღებას, იჭერდნენ, არ ვიცი მიყავდათ, სად მიყავდათ, ვერ ვიცი, მაგრამ მეტი ყურადღება იყო ამ ხრივ. ახლა არავინ აღარ აქცევს ამას ყურადღებას და თქვენ წარმოიდგინეთ, ზაფხულის ციცხეებში როგორი აგრესიულები იქნებიან ისინი. აი როგორ შეიძლება ამ საქმის მოყარება ვიცოდეთ? გეტყვით ახლავე, ან თქვენ გუშინ ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით საკმაოდ ვრცელი ნაწილი მიუძღვნით გადაცემის, დიახ. თქვენ შეგიძლიათ რომ დარეკოთ 112-ზე, ამ შემთხვევაში არსებობს სახელმწიფო მუნიციპალური თავშესაფარი, მათ აქვთ სპეციალური, ყავთ სპეციალური ჯგუფები, რომლებიც ამ შემთხვევაში მოვლენ და ამ ცხოველებს, ძაღლებს ამ შემთხვევაში გადაიყვანენ თავიანთ თავშესაფარში და შესაბამისად იქიდან გამომდინარე მათ რა დანიშნულ რა პრობლემა საჭიროებაც აქვთ, რა პრობლემაც აქვთ, იქიდან გამომდინარე მოემსახურებიან. ასევე არსებობს რამდენიმე კერძო ორგანიზაცია, რომელიც კერძო თავშესაფარი, კერძო თავშესაფრები. ეს არის doghome.gr, ასევე შეგიძლიათ მათ დაუკავშირდეთ. პრინციპში შეგვიძლია ვუთხრათ თამაზელის ბარაშვილის ძაღლების თავშესაფრის ნომერიც, ეს არის 595-63-36-36. შეგიძლიათ აქაც დარეკოთ და იკითხოთ და ითხოვოთ როგორც დახმარება, ასევე დასვათ კითხვები, ნებისმიერი კითხვა, რომელიც უპატრონო ცხოველებს ეხება. ეს ადამიანები უსასყიდლოდ ემსახურებიან თან ამ საქმეს და მაყურებელი ყავს კიდევ ხაზზე, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა. ენცელე გურამიშვილის 5-ა. დიახ. იმის წინ არის სკოლა, საბავშვო ბაღი. სკოლა არ არის, 6 კლასი იყო. მაგრამ ეხლა არის საბავშვო ბაღი. იქ ისეთი მანქანის შემაფერხებელი ის თუ არ დაიგო, საშინელ მდგომარეობაშია. გასაგებია. მეგობრული გზები G, ესეთი საიტი გვაქვს, შეგიძლიათ აქ დაამატოთ თქვენი პრობლემა. უბრალოდ ჩვენ არ გვაქვს ესეთი საიტი, არსებობს სწორ განაცემის დასაწყისში ამაზე ვსაუბრობდი. ყველა ესეთი პრობლემა შეგიძლიათ თქვენ თავად აღრიცხოთ და შემდგომ მერიასთან გადავამისამართებთ.